აი ბექა, აი ხალხი. ვიზიარეთ, ვიზიარეთ. მადლობთ, მადლობთ. ვიზიარეთ. აი ხარ. ო, სიზე ჩამოხედი. ინი ჩამოვედი, სოციული ჩამოვიყვანე, ჩამოვედი. მაგარი ბაბუა ყავდა შე, გენაცვალე გიცხნოს ღმერთო. მაგარი კაცი იყო. მადლობა, ბადრი, მადლობა. არ გამომაყოლო სიტყვა, არ მინდა, არ მინდა მითხარაფერი. აუ ბიჭებო, თქვენს მადლობა რა, გერჩი რომ მიდგახართ. აი რა ქონდა საქმე ისედაც. აა უპონტოთ ვიყავი და ბარემ პონტია რა. ე რა კაცი იყო ვაჟა ბაბუა, ან გახსოვთ? კი ბიჭო. ის ხელში ვარ გაზდი, ის გახსოვთ პატარები რომ ვიყავით, ბალი რომ მოუპარეთ მეზობელს და წკეპლით რომ წემა გახსოვთ? რა დაგვავიწყებს, რა დაგვავიწყებს. ის მაღაზიაში რო არ გავეგზავნე და კუთხეში რო დამაყენა 6 საათი. აჰო, ეს მაგას. ის თავის საყვარელი ჭიქა რო გავტეხე და ყურებით რო დამკიდა გახსოვთ? კი, ეგეც გვახსოვთ. პრინციპში მთელი ბავშვობა გამწარებული და რას დავტირივარ იმ ახვარს, მაგრამ ბაბუა ასეც ერიკა, ბექა, არ გინდა ბექა. ბიჭო, გივი. მოვიყვანოთ ხასიათზე. აი, არა, გოგა სიტუაცია ხო ხდება, არა, არა, ამის ადგილი. აი, ლაითია, ბიჭო. ხო, მასე იცით ხშე თქმა, ლაითია, ლაითია და რა დღეში ვიყავი ბაბუა ჩემს გასვენებას? სათამარხეთ, კაცი დღემდე არ ვიცი. არა, რაღაცა ვარიანტები გვაქვს, რა და მე გამიხილავ და ბიჭო, ბექა. ჩაქურავს იმ? არა ბიჭო, ბაბუას გასვენება, თან ხო შევეშო. ერთი არ გიზამს არაფერს მე. აი ბიჭო, არ გიზამს. არა, არა, რომელს. აბაშა. აბაშა? Yes. Yes. ო, ბიჭო, მინდა ხო და ერთი კაცი რომ დავიმატოთ, საშუალება არის? ჩემი სიძ ბადრი რა. ბექასერც ხო? აიტანს, აიტანს. მინდა ვიტყვი რა. ბადრი. ბადრი. ო, კოკლოზინა. ჰა? ჩეფირი, ჩეფირი. არ უნდა გაკეთებული ეგ საქმე ხა, რა თუნდა მაგას აღარ უნდა საქმე გაკეთე. დავაი, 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 უცხო. აი, ბიჭო, რა მოუდი შენ? გავედი, გავედი. მე აღჩი. მოდი, შემოდით გასალ. შოთა. ოთო. დალი. გეო. აკაკი. ის ახალ. მოდი, შოთა, მოდი. ვიზიარებ წუხარებას, ვიზიარებ. მომისმენ, ბექა არ არის? ბექას ხემძღვანელი ვარ მე. აა, ეს ბექა გასულია. აჰ, გასულია? ვახ, რა გამოვიდა ეხა. არა და ეხა თუ არ დამინახა რომ მოსული ვარ, ეგრე მე მგონი არ გამოვა, ხო? არა, ის მოვა მალე. აა, მალე მოვა? კი, კი. კარგი, მაშინ მე გამოვივლი კიდე, მაშინ თუ აქვე ვიქნებით რა. ისა, შოთა. დალი. ოთო. გოჩა. აკაკი. ის ახალ. კიბებთან. მე რა უნდა შემოვიდეთ კიბებთან დროზე? დალი ხომ იცი? ასე ცალა მათი არ წავიდეთ მო აძირი ბრატ. მიდი ბექა შენც. ფუ, ისა ბიჭო, ლაითია, რა ზგავს? მე არ გზამს არაფერს, კაცო, კარგად არის. ბექა გასწორდი ხალხია, სიცხვილია. გასწორდი. ე. გულე მაქვს, ცუდად გულე. ვაიმე. დაისვენე, მამიდა, ცოტა რას გიგავს, თვალები რამდენი გიტირია. როგორ გიყვარდა ბაბუა შენი? ჭამერა. არა. შეჭამ რამეს. აუ, ეკლერი გამისწორდებოდა. განგი რა, მუძარი ბიზია გეძებდა სასტრაფოდ ნახოსო. აი მე როგორ უყარდი შვილი შვილს, რატომ იატოვე ბექა? ბატონო! ბატონო, აგეძა. ეგ ეს ბიჭო, ეს ამას არ ჯობია ბაბუა მისი დავაყენოთ, აკ იმას უფრო ცოცხალი სახე არ. ცოლებული ხარ არის? ო, აკეთ. პასუნჯივა! ო! პასუნჯივა! ხო, პასუნჯი ხარ. აი, აკეთ, აკეთ, აკეთ. აკეთ, ხალიაში. ფასკუნჯი, შუქ ფასკუნჯი. ამას მაინც რა უხედი, ამას მაინც ეს ვიცი მარა იმასაც. ეთა? ეს ვინია ბიჭო, ეს მაინც ტირიზდი ხო შვიდობა? ამ შვიდობა ბაბუა გარდა გეცვალა ბექა. მე? ხო. როდის? გოჩა ბაბუა? არა, კარგი ძო, არა, არა, კარგად არის, კარგად არის. კიდე რასე უბნებოდი მე, მაგრამ მაგარი ეთყობა რაც გასინჯი, ხო? ეს ხო გამასინჯებ გასვენების მერე? ეხა თუ გინდა. უნდა მიმაწიო ბაბუა მის ისოდენ დღეში უნდა ჩამოვდო გოგა. შოთა. ოთო. დავი. გოჩო. აკაკი. ის ახალ ჩემთან მოსულიო ბექა. დროზე. ვიზიარებ, ვიზიარებ. მადლობთ, მადლობთ. ბექა ვიზიარებთ. ვიზიარებთ.
ძალიან შოკურ მდგომარეობაშია ბაბუა გარდაიცვალა, ბაბუას გაზრდილია თან და რას ლაპარაკ, ანუ შოკშია ეხლა? კი. ხომ არა, ანუ ეხლა ვერ დამიმახსოვრა, ხო რომ მოვედი და მიუსამძიმრეთ, აიგული მოვიტანე. კი, დაგიმახსოვრა. დამიმახსოვრა და კარგი. რა არის, იმოდი რა გავაკეთოთ. მოდი ამას დაგიტოვებ. ხო და უთხარი რომ შენი ხელმძღვანელი იყო მოსული ყველანი შოთა ოთო დალი ოთო ყველანი მოსულები იყვნენ და ის თორე. მე კი არ მეზარება გენაცვლა. მე შემიძლია ხვალაც გამოვიარო. პრინციპში მომეციეს, ხვალ მოვალა. კარგი? აბა შემიძლია ვირმე. შოთა ოთო დალი გოჩო. აკაკი, ის ახალ წავედით. ხვალაც მოვდივართ. აბა როგორ კაცო? მეტი და ხვალაც მოვდივართ. ეგრე გასულიყარო მოვდივართ. მე რა მითო და რას მოვაგვაგლეულებით არ გასულიოთ ხო და ვსიო ხო? აუ ვიზე დავიგრუზე. ხარი ძა რამ ხიარული იყირო რა. ასე. ადრე იქ კარგი. მინდა უშენე უკა. არ მინდა. ასე მოსიგები. ადრე. ადრე გესაგები. დაჭო. ადრე. შო, შო, ბექა, კარგად ხარ, შო. ბიჭი, დავიგრუზე, უთხარი თან ხიარული იყირონ რა. აი ხიარული რა უნდა იყინო ბექას. ნარმე. ნანარჩეში. ვაჟა ბაბუა. ოი, ვაჟა ბაბუა. ბაბუა შენ ისაკაცი. ბაბუა ზაგეძია ხვა თავდამარში. ბაბუა შენ ისაკაცი. ვიზიარე ბექა ბაბუა, ვიზიარე. აუ, რა ცივია. აი, აი. აი, ეს როგორ გადაარე ეს კაცი, ა? ძალიან ძალიან. რა ბულგივით კაცი და მე გარკან არ თამაშავდი ერთად. მაგიტო ნერეულოს ბექას, მაგიტო ნერეულოს ხო ხტებით. ვაი მე გეგონება რო ძინავს. ისა ქალბატონო მიცვალებული შიგნით არის. ეს შვილი შვილია ბექა. ორი ღამე არ უძინია და ხო ხტებით. ადექი ბექა. კარგად არის ბექა? ვაიმე ბექა. ვიზიარე ბექა. სასიამოვნო ასე ხნია მეც ბექა. მელი. არა. არის მელი. მელია. გეშინია ბექა. დაგეგმოდეშ ხო აი აი ჭუაზე აღარ არის ქალბატონო ჭუაზე აღარ არის აი და რას არ ვაკეთებ რომ დავამშვიდოთ მაგრამ ხო ხტებით ხო ხტებით აგი და ბიჭო რა და ოღონდ გამოსაკლავი ხარ გოგა ია აი ყული რომ მოიყვანას ი გასწო რა არა ეს მაინც ვინ მასაც ეკა კაი ეკა ეხვეწე მომ ხალბატონო ეს თქვენ ულამაზის ხალბატონო ანუ ზანგის შეიძლება გაყოლით მე ვცნობ ბექას ორი ტრაგედია რა ტრაგედიაო ტრაგედიაო ხალბატონო ანუ ძიგი კი არ უკან ბექა გოგო ბექატრე გაცნობ გაცნობ ბექა კარგად ხარ ვсё ხუწუჩი მოგიშვებს ხო ბექა ცოტა ხანი და ხუწუჩი ცოტას და ვსიო რა როგორ ახარ? როგორ ახარ? შეჭამრამი სამახო არ გიგესიან. ხო ყვე? ჩემი რა ხალხი შედის, რა ხალხი გამოდის, მაო. არ ვიცი მენა. ქართველო მომხავი გამომყარი შევეთი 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 ეს სულთა ბადრი მართლა სულთა ბადრი ბექა ცოტა გამოგეთი რა ბექა ბექა აუ სადუარჩი ეე ბაბუ მოიცა მოგდი? ამა ცუდად ვარ? აუ ძემია. აია! აია! ა ბექა! ა ცოტა არ მოდი, არ მოხედი ასე მშვა. ეს ვინა? ა აკაც მოძიე? კი, კი, მოძიე, მოძიე. მაგრას ახარ? დაგვანებ, ახლა ხეცე. აა, ერთი?
ორი? აბა, ვიზაჩი შემოდი. ვერდი. და ჯერა მე? აი, ბექა. ყველანაირი არ არგინდა ნერვიულობა, ბექა, წამოდი. შენც მოძიე? აღარისერო. ერთი. ბევრი მოძიე. შესაძლოა შეუბედურო